ახლა კი ისე უნდა გავიაროთ ეს ლეველები, რომ როგორც მივხვდი, აი ეს ისარი უნდა იყოს იმ ფერად წრეში მოხვედრილი. მოკლედ 1 2 3 4 5, იმედია დაალაიქე და წავიდა. აუცილებლად 500 ლაიქის მერე მეორე ნაწილი იქნება ნეტა, რამდენი ლეველი იქნება, როგორ მაინტერესებს. ანუ უნდა მოახვედრო ამ ფერად წრეში, მაგრამ რამდენად იჭრება, ეს ჩემზე არ არის დამოკიდებული, ეს თვითონ TikTok-ი ჭრის. იმიტომ რომ თვითონ იცის რამდენი ლეველიც უნდა გააკეთოს, მოკლედ როგორღაც ეგრე. თავიდან ცოტა არა უშავრა იოლია, მერე ძალიან ძნელი იქნება უკვე. ამიტომ მეგობრებო, უნდა აუცილებლად დაამილაიქოთ, რომ ვნახო, რომ ბალელშიკობ და ჩემ მხარეს ხართ. აბა, რამდენი ხართ? აწიეთ ხელები? მეშვიდემდე ავედი და უკვე ძალიან მეშინია. დუ მერვე, აუ, ეხლა ძალიან ძნელია, თან უფრო ცოტა სწრაფად დადის ვიდრე თავიდან, როგორც ვხვდები. აი, ეხლა კი მართლა უკვე ვეღარ ვიზაო. ამოვისუნთქოთ და ვცადოთ. ა-ოუ. აი ეგრეც ვიცოდი რომ ეგრე იქნებოდა. მოკლედ მეცხრე ლეველამდე მივედი. შენ რა თქმა უნდა დასკრინე და დაწერე კომენტარებში შენ რომელ ლეველამდე ახვედი. აბა მაინტერესებს. გამოიწერე 500 ლაიქის მერე მეორე ნაწილი.